ჩვენი პოლიტიკური ძალის არსებობის ისტორიაში პირველად მოგვეცა შანსი საკუთარი პარტიით საარჩევნო ნომრით 3 მივიღოთ მონაწილეობა არჩევნებზე. თბილისის საკრებულოში ჩვენი პირველი ნომრები იქნებიან გიორგი, შოთა, ირაკლი და ჩვენ გვინდა ნაცების და ქოცების ვითომ კონფლიქტის მაგივრად რეალურ პრობლემებზე ვკონცენტრირდეთ, შევცვალოთ ქართული პოლიტიკური რეალობა. ჩვენ გვინდა იმ საკითხებზე ვილაპარაკოთ, რაც მართლა აწუხებს ხალხს, როგორიც არის მასიური მიგრაცია, როგორიც არის კატასტროფული დემოგრაფიული ვითარება. ჩვენ გვინდა ისეთი წესები, კანონები და დადგენილებები შევიტანოთ საკრებულოებში და მერიებში, რომლის მიხედვითაც მაგალითად მრავალშვილიან ოჯახებს მიწის ნაკვეთები გადაეცემა, რომ დემოგრაფიული მდგომარეობის გამოსწორების პროგრამა შეიქმნას. ჩვენ გვინდა გავწეროთ, რომ ნებისმიერი მუნიციპალური სამუშაო ან ტენდერი უნდა შესრულდეს მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების მხრიდან და ადგილობრივების დასაქმება წავახალისოთ. ჩვენ გვინდა საქართველოს მოქალაქეების ადგილობრივების განათლების პროგრამები შევქმნათ. ჩვენ გვინდა შევცვალოთ ქართული პოლიტიკური რეალობა. ხო და თბილისის მერობის კანდიდატი მე ვიქნებ.